შენ არ ხარ ის, ვინც გგონია რომ ხარ. შენ ხარ ის, ვინც წიგნის კითხვის შემდგომ გახდები. თვითგანვითარება ეს არ არის მიზანი. ეს არის გზა, რომელიც იწყება კითხვით საკუთარ თავთან, თუ რა არ ვიცი. შენ არ ხარ შენი გუშინდელი ვერსია. შენ ხარ ის, ვინც წყვეტს, რომ აღარ იყოს იგივე. წიგნი ეს არის სარკე, რომელიც არ გაჩვენებს სახეს. იგი გიჩვენებს შესაძლებლობას. წაიკითხე, როცა გგონია, რომ დრო არ გაქვს. წაიკითხე, როცა გგონია, რომ უკვე ყველაფერი იცი. წაიკითხე, როცა გგონია, რომ აღარაფერი შეიცვლება. იმიტომ რომ სწორედ მაშინ იწყება ცვლილება. თვითგანვითარება ეს არ არის იდეალური ვერსია. ეს არის სწორი კითხვა, სწორი წიგნი, სწორი წამი. და შენ ხარ ის, ვინც ამ წამს ირჩევს. თვითგანვითარების წიგნები ჩემს არხზე, როცა მზად ხარ რომ გახდე ის, ვინც უნდა იყო.